როგორ გრძნობ თავს როგორც ჩემპიონი? კარგი შეგრძნებაა ძალიან, ანუ როცა აი მილოცავენ, ახლა დღესაც ვინმე რო შემხვდება დიდი ხნის უნახავი რომ მილოცავს, ძალიან მიხარია და რო უხარია ჩემი წარმატება, ძალიან მიხარია და აი ჩემ მშობლებსაც რო დიდი სიხარული მოუტანე, ეგ მახარებს მე ყველაზე მეტად და ჩემს ქვეყანას და აი ეგ მიხარია მე ყველაზე მეტად. აი შენ თუ გახსოვს მაგალითად აი რის გამო ან ვინმეს გამო რატო დაიწყე მაგალითად ამ სპორტში, ესე რომ ვთქვათ, ვარჯიში? პირველად ხო ჩემი ძმა მოვიდა სახლში და თავისი მეგობარი დადიოდა MMA-ზე. ბათუმის საბრძოლო აკადემიაში და მეც მითხრა რომ უნდა შეგიყვანო. ჯერ არც ვიცოდი სად შევყავდი, უბრალოდ ვიცოდი რომ სადღაც სავარჯიშოთ. მაგრამ რომ მივედი ან რომ დავინახე ეს აი მეგობრული გარემო და მომეწონათ არა, აი ბავშვობაშიც აი ჩემ ძმასთან ერთად სულ ვჭიდაობდი სახლში და ანუ ეზოში სულ ვჭიდაობდი და მიყვარდა ეგ, ანუ ეგეთ ჩხუბები და რაღაცეები და აი რომ მივედი მომეწონა ძალიან გარემო და მაგიტო გადავწყვიტე რომ დავკავებულიყავი MMA-ით. ჩემი ძმის დამსახურება იყო და ჩემმა ძმამ შემიყვანა პირველად.